მარკ ტვენი დაიბადა 1835 წლის 30 ნოემბერს მისურის შტატში, ფლორიდაში. ნამდვილი სახელი სემუელ ლანქორნ კლემენსი. იგი იყო ცნობილი ამერიკელი მწერალი, იუმორისტი და საზოგადო მოღვაწე. მუშაობდა სხვადასხვა პროფესიაში, მათ შორის გაზეთის რედაქტორად, ბეჭდავად და მეზღვაურად მისისიპის მდინარეზე. სწორედ აქედან წარმოიშვა მისი ფსევდონიმი მარკ ტვენი, რომელიც მეზღვაურობის ტერმინია და ნიშნავს ორი ფუძის სიღრმეს. მარკ ტვენი ცნობილია იუმორით, სოციალური სატირითა და ამერიკული კულტურის თავისებურებების გამომჟღავნებით. მისი ნაწარმოებები ხშირად ეხება რასობრივ და სოციალურ უსამართლობას, მაგრამ ის ამას გადმოსცემს იუმორისტულად და მარტივად გასაგები ენით. მარკ ტვენის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ამერიკული რომანია ჰაკლბერი ფინის თავგადასავალი, რომელიც პირველად გამოქვეყნდა 1884 წელს. ჰაკლბერი ფინი პატარა ბიჭია, რომელიც თავისუფლებისა და თავგადასავლების სიყვარულით გამოირჩევა. სიუჟეტი ჰაკლბერი ფინისა და გაქცეული მონის, ჯიმის მოგზაურობაზეა აგებული. ისინი ერთად მოგზაურობენ მდინარე მისისიპიზე, ცდილობენ თავი დააღწიონ საზოგადოებრივ ჩარჩოებსა და უსამართლობას. ნაწარმოები მწვავედ აკრიტიკებს მე-19 საუკუნის ამერიკაში არსებულ რასობრივ უთანასწორობას. ჰაკლბერი ფინის თავგადასავალი ხშირად მოიხსენიება, როგორც ამერიკული ლიტერატურის პირველი ნამდვილი შედევრი.